კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მე მარგველა ვარ, მუსიკოსი, კონტენტ კრეატორი და ლამაზი ადამიანი. დღეს ჩვენ ვიღებთ რევერსოს და ჩემი სტუმრები არიან ორი იუმორის მეცენატი, უმაგრესი ადამიანი, ულამაზესი ლევი გრინი. მადლობა რომ მოხვედი. მადლობა და ბურჯო. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვიდით. აქვე გეტყვით და დავსცენ, რომ ეს არის მათი პირველი კოლაბორაცია და ვისთან ეხლა ფიქრობდნენ ბიჭები დასხდნენ რა, მე შენ გეტყვი ეხლა და აი ვისთან მარგველასთან. როგორ ხართ? რა, კარგად, ნორმალურად. წესებს ავხსნი უცებ. მეც კარგად ვარ. აა, შენც ჯიგარი ხარ, ბოდიში უცებ რაღაცა. კაი, არა უშავ, ჩემ უძმო როგორ არის? მე არ ვნერვიულობ. ძალიან ესე არის პირველი რაუნდი. ხოლო რაც შეეხება მეორე რაუნდს, არის ზუსტად იგივე ოღონდ სიმღერები წერია აქ. გვაქვს ასევე პატარა დამატებითი ჩელენჯები და ასევე სასჯელიც. ოღონდ ეს სასჯელი არ არის ალკოჰოლური სასმელი, უბრალოდ რაღაც შეიძლება ის გააკეთე ან ეს გააკეთე, ეხლა აჯიმანიები ვარ, ვარ, ხო რაღაცა რა. ძირითადად. ძირითადად ეგეთი რაღაცები და ეს მეორე რაუნდი არის ორქულიანი. ხოლო მესამე გრანდიოზული რაუნდი, მე ვხატავ სიმღერას, რომელიც თქვენ უნდა გამოისმინოთ. მე მაგარია. და უნდა თან ბოლო რაუნდი არის სიმღერას. ოთხქულიანი. პირველი მეორე თუ ერთმა მოიგო და სამი ქულა არა, ჭინჭლობს, რაღაცას ჭინჭლობს, უკვე ნერვი აღარ მაქვს. თითო გამოცნობა არის ერთქულიანი. აა, ოი. ანუ შენ გამოიცანი ერთი ქულა. ხო, შეგვიძლია დავიწყოთ, ხო? წავიდა. დაი გაირკვეს ყველაფერი, ვინ არის უფრო ძლიერი. აუ, ძალიან დავაი. ექსკლუზიურად. 1 2 წავიდა. შენ უნდა გადაწყვიტო ვინ დაიწყებს. აა მე დიახ, ანუ ესე არის რა, ანუ. ამდენი ხანი მაგის. კი, ამდენი ხანი მაგიტო გაძვალებთ. კი. მოდი დავიწყებ მე. თქვი რამე? გესმის? არა. აი ეს ეხა თქვი რამე? რა ვთქვა? არა. თან რო გვითხრი რა სიმღერას ასრულებ? სავარაუდოდ ნინო ჩხეიძის რამდენი დრო გავიდა. კი ბატონო, ზუსტად ეგ მომენტი. რამდენი დრო გავიდა, მართლა გავიდა. მშვენიერია. მზად ხარ? არ მგონია დედა მომიკო. ამას უეჭველი გამოიცნობ, პირობას გდებ რომ გამოიცნობ. ცოტა ეშმაკს ვიძახებ, მგონი? მე ხატავები? ვერ გამიმეორებ. ვადი ვაგორს და ვადი ვაგორს ინერმარ. გამოიცნობს. უეჭველი გამოიცნობს. Play reverse. რამდენი დრო გავიდა, ვას დრო გავიდა. რამდენი დრო გავიდა. ბრავო, ბრავო. ერთი ტაში რო გავამხნევოთ ერთმანეთი, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. არ მესმის არაფერი საერთოდ. Baby, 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 oh. მშვენიერია. Play reverse თუ შეიძლება. Play reverse. დიახ. აუ, ვამბობ. აი ვინ ის? ე ბი ე ბი ე ბი ე. რაღაცა ეგრე. პირდაპირ Play reverse. ნუ, Justin Bieber-ის Baby. დიახ, დიახ. Guess who's back? Back again. ნე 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 ბუსე. ეს ერთსიტყვიანი სიმღერა რანაირად არის? ერთიანი არ არის ეხლა რა აუ, ორი შანსი არ მაქვს, ხო? მე არ ვიცი. ეს იყო Guess who's back? აუ, Back again. უეჭველი ცუდად იმღერა, ხო? არა. რა ნაკლია? უეჭველი ცუდად იმღერა. მაგალითად, ნებისმიერი მუსიკალური მაღაზია რომ ყოფილიყო ჩემი პარტნიორი და სპონსორი, ეს ყუთსასმენელზე ვიტყოდი, რომ შევიძინე თქვენთან, მაგრამ არ შემიძენია. გული ელოდება ღამეს და სანატრელ წამეს. ჩვენნაირად სპეციალურად Guess who's back არ ვაკეთებ. შენ თუ შემოტირებების გარეშე მიხვდები სიმღერას, შეგიძლია თქვა და რა იასნია პლუს ერთი ქულა რა. აი ბეიბეზე შეგეძლო გეთქვა, მაგრამ ავტეხავდი სკანდალსა თავიდან ჩავწერდი გადაწყვეტ. მე მას ნერელეირო. გული ელო. აუ, მერადავები! ერთ-ერთ ვიდეოში მე მახსოვს შემღერე ამას რა. გაიზ ფხოის გაიზ ფხოის ფიქრავ თბილისო მზის დავარდების მხარეო. ეს უეჭველი გამოიცნობს. არა, რაღაც სიტყვა არის ნახსენები აშკარად. ანუ ო ერა ხსიბერა მოსილი ოე ძმა სიცოცხლეც არ მინდა სად არის და რა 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 რა. ყველგან ახალი ვარაზი მიყვარხარ ტკბილო კახეთო დიდო ავაზეთ შავაო. ჩავიჭა. ო შენა ერი ო რა ვიცი, არ ვიცი. შანსი არა. ეგენი რატომ იაბი? მე მგონი ვერა. და მე ხა პირამიდებია. ოე მიყვარხარ ტკბილო კახეთო. რანაირად იმღერე. 3-3 დამთავრდა პირველი რაუნდი და გადავდივართ მეორე რაუნდზე, სადაც შემოდის უკვე ჩელენჯები, თავისთავად თითო გამოცნობა არის ორქულიანი და გვაქვს სასჯელი. ოღონდ რომელი ამოიღებს ამ სასჯელს, ეს უკვე თქვენზე. ოკეი. ო, ოპა. აა ჩელენჯები რაღაც ხასიათებით უნდა ვიმღეროთ, რა თქმა თავისთავად, დიახ. მოდი ახლა ბურჯი უნდა იწყოს. გითხარი რას ესე იგი მე უნდა ვიმღერო ჩურჩულები ჩურჩულით. ნახე ამ აი როგორ ასევე ვიტყვი, ღმერთმა აცხონოს ამ სიმღერის შემსრულებელი გოჩა ლორია. კარგად იყოს, როგორც არის, სადაც არის. ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა, მის შესრულებითაც არის ეს სიმღერა და სხვამ რაც უნდა ის იფიქროს. ახლა მოდაშია ჩურჩულები. შეუძლებელია ეს რომ გამოიცნოს ჩემი აზრით. მართლა? ეგეთი რთულია? რთული კახეთო როგორ ვერ გამოვიცადე. იმიტომ რომ ბოლოში და ყველა გააკეთე. იპელუშ დრუშ და იშა დომალხა. ზოლ კიპისიანუსტარ ჯგიმი და პოდმისიე. ხარვეზი არა აქ დინამიკა. მიშ მეშ მუშ ლუშ მუშ მახა ნაშ მახლას მიშ მიში აუ არ ვიცი. ნუ ნუ აკეთებ მაგას ხო? ნუ აკეთებ. შეგიძლია იმენა მარტივად. კი, შეგიძლია. აი ჩუმ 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 ჩემ ზიზე არაფერი არ გახსენდება საერთოდ? აი რამე ჩურჩულები სხვა რაც უნდა ის იფიქროს. ახლა მოდაშია ჩურჩულები. 5-3-ია, ბოდიში. რატომ? შენ იგებ. ორქულიანია ეს. იცნობს 5-3 რომ რომ. სასჯელი ხო არ არის სასჯელი. გვითხარი, გაგვიჟღერე რა არის? მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა მაგარია სიცილით. ხო. მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა მაგარია. სიცილით არის დავალება. აი რეგამ რა რა აუ მოვიგე. აა მაგარია მეგობრებთან ერთად ცეკვა. კიდე ორი ქულა დამემატა. აბა? კაი, ძალიანაც მე აი არც მე ვიტირებ ძალიან. კაი. აი პროსტა ესე გამოვა ეს საღამო ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ მე და შენი ამა. დანდობა არ იქნებაო რომ არის ნათქვამი, ამჯერად იყო. ამას თორე დაგინდე. ამას ეძახით დაგინდეო. მივცეთ ერთიც. კი, მიდი, მიდი, რთულია. გახვედი, მოფსწი და მოხვედი, ვერ გაიმეორებ. მე ესე ჩემ ანუ მე ნი ნი ნა აბა გაათავა ძმა. მე გავათავე თუ შენ გამათავებინე ეს. What do you mean by that? შეუძლია ბიჭო. რა ეგრე ამბობენ, ესენი ვერ ავადმყოფები არიან, რა შეუძელია. აა, მიეჩართე? ყველა სიმღერა რაც აქ დაგიწერეთ, თავად მე თვითონ ავდექი და გავტესტებდი. ანუ გამოცნობადი არის თუ არა? კი, აი. მე დარწმუნებულიც ვიყავი, ისე არ მოვიდოდი. აი აქ იმიტომ რომ ხო, დებილო, მერე ბარემ თქვი. სად ბევრგან გაქვს იმიტომ რომ სიმღერაში? 9-5 იყო და 11-5 გახდა. რა 9-5? იმიტომ რომ მე რა შენია. 9-5 ხო იყო? იმიტომ რომ ახალი წერი. აა, 7-5 იყო და 9-5 გახდა. ბოდიში. ოკეი, აი მთაზე და თოლიანზე და ვაკელი გოგოს აქცენტით. აი მთაზე და თოლიანზე და ჰადაზნა, აა, ვინმე რას ვაკეთებ? აუ, რატო ჩავიჯო შიშისგან? ჰადაზნა ეშლონ. ჰადეზნა იშა. What? მარტო გაარტყა. ასე, არ ვიცი. ეს იყო აი მთაზე და თოვლიანზე და ია დაოთესე, ია მე დაოთესე, ვარდი ამოსულა. ესე იმღერა ვაკელი. ოღონდ ვაკელის აქცენტით. ეს გააკეთა აუ, ნახე რა გამიკეთა. რა შენ პირველი რაუნდის შემდეგ მხოლოდ დაიმსახურე. ბრავო, ბრავო. მართლა სასჯელი ამოიღო. თუ ლევი გამოიცნობს ამ სიმღერას, ჩემი სასჯელი არის, რომ უნდა გავსწავლო, რომ ვეძებ ნუდისტურ კლუბს გასაწევრიანებლად. არსებობს ეგეთი კლუბები? ეს მიდიან და პროსტა შიშვლების ხედან. შიშვლების ხედან და დადიან და აი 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 მორ აი mi corena de mi corazón. გამოიცნობს უჩო. კაი, ბოლო ჯერ. ო საროკიმენდა რომეკინენდა რომბი აი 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 აი. აი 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 მორ მ mi corazón. ოი, კაი, მატადორ სად არის? ჩამოიყვანე. აი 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 ამორ აი mi corena de mi corazón. მეგობრებო, ვეძებ ნუდისტურ კლუბს, რომ გავწევრიანდე, ვინმე ჩემები თუ ხართ მანდ უკვე გაწევრიანებული მომწერეთ, თუ არა და უბრალოდ თუ გაგიგიათ მითხარით, ძალიან გთხოვთ, ძალიან დამეხმარებით. ეხა არის გადამწყვეტი და შეიძლება ფრე იყოს და კაკრას ბოლო რაუნდი იქნება გადამწყვეტი. ეს არ ვიცი. ინდური აქცენტი არ ვიცი. იმედა არ ვიცი. Bad boys, bad boys. აჰა, არ What you gonna do? ნახე რა ქენი? Bad boys, bad boys. What you gonna do? What you gonna do when I come for you? როგორ იყო? Bad boys, bad boys. სახე. Better boys, better boys. What you gonna do? What you gonna do when they come for you? ეს უფრო ჩინელების აქცენტი იყო, მაგრამ არა უშავს. მინეტი კი. ძალიან მაგარი იდეა მაქვს. აბა? უნდა იცეკო და მაგის რივერსი უნდა გაიმეოროს იმან მერე და მერე იმის რივერსს უყუროს და ცეკვას უნდა მიყვეს. აუ რატო ბიჭო თან? უ იე იე უდანაკიტა უდანაკიტა უ ე იე. ხო, ეგეთი იზია, ერთ წამით. ატიტანა ტუ, ატიტანა ტუ, რა ჩემი ის არის? აი, ვერ ვამბობ. ვერ. Bad boys, bad boys. What you gonna do? What you gonna do when they go? ოღონდ ემღერა ინდოელის აქცენტით. 9 9. 9. ძალიან საინტერესო სასაცილო ეპიზოდი გამოდის, მინდა ვთქვა. საკმაოდ კარგი მომღერალი გამოდგა ბურჯო და, ნუ, ლევიც. და გადავდივართ გადამწყვეტ რაუნდზე, სადაც მე უნდა დავხატო ეს გენიალური სიმღერა, რომელიც ჯერ დამიხატავს, აი ამ გენიალურ დაფაზე. რაუნდი არის დასწრებაზე და ეს რაუნდი გადაწყვეტს ვინ არის გამარჯვებული. დასწრება ესაა, ხო? თავისთავად ეგ არის დასწრება, იმიტომ რომ ბაზარი არ გვაქვს. თუ კი მოგწონთ ასეთი ვიდეოები, რა უნდა გააკეთოთ? უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი, დამაფოლოვოთ Instagram-ზეც, იმიტომ რომ თურმე ხალხის სტორებში ფულსაც იღებს და იქნებ მეც რაღაცას გამოკრე ხელი. მე დამეჯმა მეგობრებო, ამ წამში, რა თქმა უნდა. ეხლა იცი რა გამახსენდა? ნიჭიერში სილით რო ხატავდა. კიდევ ერთი სასჯელი გვაქვს წაგებული. არ გვაქვს მოგებულისთვის პრიზი. სასჯელები ბლა ბლა ბლა. სიცოცხლეო. უბრალოდ ხატავ, მაინც არ მithავს. შენ არ ხატავ. სასჯელი იყო რომ წაგებულმა უნდა შეიმღეროს კარაოკეზე. აგერ დადგება? და ოკეი. მორჩა? შიშველი ქალი. ერთი წამი არ გვინდა. და თვალი. ეგ გავიგე რაც არის, ეს გავიგე, მე გავიგე. ზღვა. ზღვა. ხო? რაო? რა წერია? ქერა და 14 წლის. აა, ქერა 14 წლის. ინგლისური სიმღერა. ამაზე კარგად ვერ დავხატავდით, აი უცნობილესი სიმღერაა. She's just a girl and she's on fire. არა. შუნდი. ხო? კი შენ აგრძელებ, თავისთავად შენ აღარ გაქვს უფლება და თუ კი ბურჯოს არასწორად გამოიცავს, მერე ისევ გავიდეთ ასე. ეხლა რაღა უნდა გააგრძელო? აღარ დავწერ მინიშნებას, გეტყვით რომ ძმა ყავს. ძალიან, ანუ მის მუსიკალურ კარიერაში გადამწყვეტი ფიგურაა ძმა. აა პირდაპირ სიმღერის სახელი მაქვს არ დახატული. დამიტყდა. 14 წლის გოგო. ეს გოგო არის 14 წლის და არის ქერა. თვალია. გათვალა ხო? ჯიბლიბო ჩემს რა. ბილი აილიში. ანუ ეს სიმღერა, ხო, ეს სიმღერა რო დაიწერა, ეს გოგო იყო 14 წლის. ხო და პირველი სიმღერა რითიც ხალხმა გაიცნო. Bad guy, მაგრამ პირველი სიმღერა რითიც ხალხმა გაიცნო. ეგ არ იყო? ოკეანე და თვალები. Ocean Eyes. ეხ სპონსორი რო გამოჩნდეთ და ხატვაზეც რო შემიყვანეთ. დახატა ის. პირდაპირ სახელი დაგიხატეთ. ო მომისმინე. პიკასო მომისმინე. მორჩა? დავამატო რაღაცაები რა, ორ არც ერთი არ ვარტყამ. ანუ ნახე, ერთი ვერ გამოცნობის შემდეგ გიმატებ ამას, ხო ლევიმ ხო ვერ გამოიცნო და მაგიტო და შეგიძლია სხვა ვერსია არ ვრისკავთ არც ერთ. არ ვრისკავთ, აი მკვიდია. აი ეგრე. If აი გავრისკავ რა. მიდი აბა. მდინარე ხიდის. რა გარისკვა უნდა? აჰა, ხიდი და მდინარე ძმაო რა. მე ვხვდები თქვენ ორის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს ეხლა და მივხვდი რომ შენ მოიგებდი. ეს გადაცემა რომ წავშალოთ და ეს ბიჭი რომ დავაქენსელოთ. დასრულდა ეს ტიტანების შერკინება 13 9. ბურჯო გილოცავ. და რომ უნდა თვითონ. გილოცავ. შენ სამწუხაროდ ვერაფერი ვერ მოიგე, მაგრამ ჩემი გული მოიგე. მთავარია. სხვა რაღაცეებს წერ და ანუ უამრავი სპონსორი მყავს და უამრავი პრიზი გვაქვს და შენ მოიგე ძალიან დადებითი ემოციები გადაცემის წამყვანისგან. არ შენ გაგიშვებთ ხელს არის? აუ გთხოვ და რამე აჩუქე. სასიყვარულო, რა ქვია, კომპლიმენტები და კომენტარები ჩემი მაყურებლისგან. არაყი მაინც ჩამოიღე თაროდან, მომეცი, გამატანე. პარკინგის ფული მაინც გადამიხადე. ბაზარი არა, პარკინგის ფულს გადაგიხდი აუცილებლად. სასჯელი არის წაგებულის და დამარცხებულის მოდი, კარაოკე სიმღერის შესრულება და მოდი გავქათოთ ამ შემთხვევაში და გადავინაცვლოთ მიკროფონთან. ოკეი. ეს ესე და Yeah. Oh. ხელები მაღლა მეგობრებო. მდინარე ხიდის ქვეშ დადუნდა თითქოს მზეს სხივი მოაკლდა მე შენი სითბო და ვამბობ ეს ღამე რად არის ბნელი შენ აღარ მოდიხარ მე მაინც გელი და კარგო მინდა რომ გავდე მაინც მინდა გიყვარდე მაინც ჩემო ლამაზო ჩემო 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 ლამაზო. ეს აჰა. 1000 წელი მე ვეღარ გივიწყებ მე შენთვის ვხვდები დრო გადის სახლები იცვლიან ფერებს მე შენ გიმღეროდი გითბობდი ხელებს და კარგო მინდა რომ გავდე მაინც მინდა გიყვარდე მაინც. ჩემო ლამაზო, შენ ჩემო ლამაზო. ეს იყო რევესოს მეექვსე ეპიზოდი. ბურჯო, I love you. და დალაიქეთ ეს ვიდეო. მადლობა ბურჯოს, მადლობა ლევივის. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში..